ლაზიკა დამოუკიდებელი სამართლებრივი სტატუსით და კანონის უზენაესობით პრეზიდენტის განცხადებით ლაზიკაში კომერციულ ტრანზაქციებზე ბრიტანული სამართალი იმოქმედებს, რაც ხელს შეუწყობს ინვესტორების, მოზიდვას და ლაზიკის, როგორც ფინანსური ცენტრის აღორძინებას. პრეზიდენტის ენთუზიაზმის მიუხედავად ახალ ქალაქში ბრიტანული სამართლის ამოქმედებას იურისტები და ეკონომიკის ექსპერტები კრიტიკულად აფასებენ. ლაზიკაში კომერციულ ტრანზაქციებზე შემოვა ბრიტანული სამართალი. ძალიან დიდ ექსპერიმენტზე შემივდივართ. იმისათვის, რომ მივიღოთ კომერციულ ტრანზაქციების აბსოლუტური დაცულობა და გარანტირება შეპირველეში ქართველი და მათ შორის უცხოური ინვესტორების. ძალიან მაგარი რაღაცა ხდება. პრეზიდენტის განცხადებამდე თავისუფალი ქალაქის იდეის ავტორმა მარკ კლუგმანმა ჟურნალ ტაბულასთან ლაზიკის დამოუკიდებელი სამართლებრივი სტატუსის აუცილებლობის შესახებ საუბრა. დღეს თქვენ ბევრ ქვეყანაზე უკეთესი სასამართლო გაქვთ, მაგრამ ინვესტორი მას არ იცნობს. ლაზიკაში ინვესტირების მსურველებს უნდა შეეძლოთ სამართლებრივი დავები იმ სისტემაში გადაწყვიტონ, რომელსაც იცნობენ და ენდობიან. უცხოელი ინვესტორები იცნობენ და ენდობიან ბრიტანულ სასამართლოს, რომელიც ამოქმედებასაც იურისტი ლია მუხაშავრია სამართლებრივად წარმოუდგენელს უწოდებს. მისი თქმით, ხელისუფლების ინიციატივა ქვეყნის სუვერენიტეტს ეწინააღმდეგება. ეს ერთი მხრივ ადასტურებს იმას, რომ არანაირი ინვესტორის მოზიდვა ამ ქვეყანაში პერსპექტიული არ არის და სრულიად წარმოუდგენელი ზომები, სრულიად წარმოუდგენელი განცხადებების გაკეთება სჭირდება საქართველოს პრეზიდენტს იმისათვის, რომ ვინმე ეგევა დამოხიბლოს. ინვესტორების მოსაზიდად ახალი ქალაქის მშენებლობასა და ბრიტანული სამართლის ამოქმედებას ეკონომიკის ექსპერტი დემურ გიორხელიძე საჭირო და არ მიიჩნევს. არანაირი ბრიტანული სამართალი საქართველოში საჭირო არ არის, მას სჭირდება ქართული სამართალი, მთელი საქართველოს ტერიტორია გახსნილი უნდა იყოს და ზუსტად ისეთივე პირობები უნდა იყოს ბიზნესის კეთებისთვის, როგორიც ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში და არანაირი ლაზიკები არ იქნება საჭირო. ახალი ქალაქის პროექტზე თვეზე მეტია მუშაობენ სტრატეგიული განვითარების სააგენტოსა და იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე სპეციალური კომისია. ჯერჯერობით ლაზიკის კონცეფცია საბოლოოდ შემუშავებული არ არის.